Olimpiuri championis Chota Khabarelis Zmishvili მეცხრე გასული ინფორმაციის შემდეგ სამსახურში აღადგინეს 5 საათზე Mirza Khabarelis დაურეგეს და უთხრეს რომ მას მუშაობის გაგრძელება ჩვეულებრივ რეჟიმში შეეძლო. Chota Khabarelis ქართული ოცნების კრწანისის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატად დასახელებიდან მისი ძმისშვილი ერთ საათში სამსახურიდან დაითხოვეს. ამის შესახებ ინფორმაცია თავად ოლიმპიურმა ჩემპიონმა გააჩინა. Khabarelis ამბობს რომ სამსახურიდან გათავისუფლების საფრთხე მის რძალსაც ემუქრება რომელიც ქარელის საჯარო სკოლაში მუშაობს. Batoni Chota არის ერთადერთი ვინც დასახელებისთანავე აღმოჩნდა ასეთ მდგომარეობაში, ჩვენ რამოდენიმე მის სხვა კანდიდატის შემთხვევაში ზუსტად ანალოგიური ვითარება ჰქონდა, როდესაც კანდიდატის გამოცხადება აქ ამ დარბაზში დამთავრებული არ იყო, როცა მაგალითად ერთ-ერთი ჩვენი კანდიდატის მეუღლე გაათავისუფლეს. ჩემი ძმისშვილი არის ქართული ოცნების მხარდამჭერი და ჩემი ძმისშვილია პირველი მოდი აქედან გამოვიდეთ, ის მომენტალურად გაათავისუფლეს, როდესაც ფაქტურად ჩემი დასახელება მოხდა ერთ-ერთი მაჟორიტარ კანდიდატად.